ყოველ ადამიანს გააჩნია თავისი ცხოვრება. ერთი ადამიანი ასე ცხოვრობს, მეორე ისე. თუ ორი ადამიანის ჩაკრა ბგერებს წარმოადგენს და ეს უზარმაზარ კლავიატურას ან ნებისმიერ საკრავს, როდესაც შეუძლია ბგერების გაშვება, აქედან შეიძლება წარმოიქმნას ადამი უჯრედების ნამსხვრევები. იუპიტერს გააჩნია თავისი მეტეორები: იო, ევრება, განიმედე, კალისტო, მირანდა და ტიტანი. მათ შორის ყველაზე დიდია ტიტანი. 400 წელს წინ ტელესკოპში გალილეო გალილეიმ გაიხედა, რომ მან იუპიტერის მესამე თანამგზავრი გალილეო შეამჩნია. ამიტომ, როცა ის გარდაიცვალა, მისი საპატივცემულოდ ეს სახელი დაარქვეს: გალილეო. ფიზიკის სწავლა შენ თვითონ შეგიძლია. მე, როცა მე-11 კლასში გადავა, ფიზიკის მასწავლებელი ფიქრობ აღარ დამჭირდება და ჩემს კლასელებს ხშირად ჩაუტარე ფიზიკას, რადგან ეს ძალიან მარტივია. ახლა რაც ვიცი, ფიზიკის მასწავლებელს არ ეცოდინება ამდენი. მე დედამიწაზე მაინტერესებს მისი გრავიტაცია, მაგრამ დედამიწაზე გრავიტაცია იმდენად ცოტა, რომ ადამიანის აწევა შეუძლებელია. უფრო მეტად მინდა პლანეტა იუპიტერის ნახვა, რადგან იუპიტერიდან დავიწყე სწავლა. ყოველთვის მიყვარდა კატები, რადგან კატების სილამაზე თავიდან მგონია, რომ ერთი კატა არ მომწონს, მაგრამ მეორე კატას როცა ნახავ, ის კატა მომეწონება და მაგრამ ამ კატას შენ არავინ არ მოხსენს, ამიტომ კატეს მიმართ სიყვარული შენ კატაზე გადადის თავისებურად. მე მინდა გამოვიდე კოსმონავტი ან მეცნიერი. ამ ორიდან რა თქმა უნდა ამოვირჩევ მე.